წიგნი, რომელიც მე შევარჩი, არის მენ რეი, რადგანაც როდესაც ფოტოგრაფიაზე საუბრობს, სრულიად ძნელია არ ახსენო მენ რეი და არ დაიწყო საუბარი მენ რეით. Ეს არის 20 საუკუნის 20-იანი წლების ამერიკელი ფოტოგრაფი, თუმცა მხოლოდ ამერიკელიც არ არის, რადგანაც შეგნებული შემოქმედებითი ცხოვრება მან მონპარნასე პარიზში გაატარა და შეიძლება ითქვას, რომ ფრანგული კულტურის ნაყოფიც არის და არც მხოლოდ ფოტოგრაფია, რადგანაც ასევე არის ძალიან წარმატებული რეჟისორი, რომელმაც კინოში დაამკვიდრა ახალი მიმდინარეობა, სუფთა კინო, კინო დრამატურგიული ხაზის გარეშე, სხვანაირად სინეპოემებსაც ეძახიან, ძალიან სასიამოვნო, საინტერესო საყურებელია ეს ფილმები. ასევე არის მხატვარი, აკეთებს ასამბლაჟებს, კოლაჟებს და ასე შემდეგ. მეც საუკუნის დასაწყისი, ეს იყო ხელოვნების ისტორიაში ყველაზე ნაყოფიერი და მნიშვნელოვანი პერიოდი, როდესაც ხელოვანებმა განაცხადეს, რომ ხელოვნება არის ფილოსოფია. პირველი, ვინც ეს ფოტოგრაფიული ენით განაცხადა, იყო მენ რეი. რაც შეეხება თვითონ მენ რეის ფოტოგრაფიას, ეს არის ძალიან საინტერესო განსხვავებული ფოტოგრაფია. იმდენი ინოვაცია, იმდენი სიახლე შემოიტანა, რომ ფაქტობრივად დღევანდელი ძალიან თანამედროვე მიმდინარეობებით, თანამედროვე ხელოვნება და ფოტოგრაფია შეიძლება ითქვას, რომ მენ რეის მიგნებების, მენ რეის ინოვაციების წიაღში ტრიალებს. რამდენიმე მნიშვნელოვანი ხაზი შეიძლება გამოვყოთ მენ რეის ფოტოგრაფიაში. აუცილებლად უნდა ვისაუბროთ რეიოგრაფიაზე, რაც წარმოადგენს კამერის გარეშე გადაღებულ ფოტოებს, როდესაც შუქმგრძნობიარე ქაღალდზე იდება სხვადასხვა საგნები და მისი ექსპონირებით შუქზე, მზის სხივზე მიიღება ნეგატივის ტიპის გამოსახულება. მენ რეი, როგორც დადაიზმის ერთ-ერთი წარმომადგენელი და ფუძემდებელი, რა თქმა უნდა, სრულიად გაურკვეველ ნივთებს იყენებს ხშირად. ასევე აღმოაჩინა ძალიან საინტერესო სოლარიზაციის ტექნიკა, რაც ნიშნავს ეს გადანათებულ, დაშუქებულ სურათებს. ფანტასტიკური კონცეპტუალური საფუძველი და სარჩული დაუდო ამ სოლარიზაციის ტექნიკას. ეს იყო პირველი მსოფლიო ომის შემდგომი პერიოდი, როდესაც ადამიანმა განსაკუთრებით კარგად გააცნობიერა, თუ რა ფასი ჰქონდა ტექნიკური პროგრესის მიღწევებს და შექმნა ერთგვარი რობოტიზებული ადამიანის ხატი მენ რეიმ. ასევე ძალიან საინტერესოა მენ რეის სერიები, სადაც მეტნაკლებად ინარჩუნებს ფოტოგრაფიული ხერხით გამოსახულების მიღების ტექნიკას. ალბათ აქ განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ენგრის ვიოლინო, სადაც მენ რეი ასევე გვთავაზობს იმ ხერხებს, რომელზეც დღეს დგას თანამედროვე ხელოვნება. ეს არის ვიზუალური ციტაცია, დიალოგი, ვიზუალური დიალოგი სხვა ხელოვანთან და რაც ძალიან მნიშვნელოვანია და რასაც დღეს ასევე აქტიურად იყენებს თანამედროვე ფოტოგრაფია, ფოტოს დამატებითი დამუშავება, როდესაც ნახატი დეტალები შემოდის ფოტოგრაფიაში. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია მენ რეი როგორც პორტრეტისტი. აქ შეიძლება ვთქვათ, რომ ღალატობს ამ თავის ექსპერიმენტატორულ თვისებებს და ნიჩს და პორტრეტებს ჟანრის კლასიკური პრინციპების დაცვით იღებს. აქ მუშაობს მხოლოდ იმისთვის, რომ რაც შეიძლება ღრმად, კარგად, ნათლად დაგვანახოს იმ ადამიანის ფსიქოტიპი, რომელიც იმ წუთში მის ნატურას წარმოადგენს და შეიძლება ითქვას, რომ ეს პორტრეტები ძალიან ცნობილი ადამიანების, თქვა ჟან კოქტო, შანელი და ასე შემდეგ, დღემდე რჩებიან ამ ადამიანების სავიზიტო ბარათებად. ესევე მენ რეი აკეთებდა სრულიად შესანიშნავ ობიექტებს და მისი ერთ-ერთი ობიექტი, რომელიც ძალიან ცნობილია, ეს არის აისიდორ დუკასის ენიგმა. ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ეს იყო ნივთი, რომელიც იყო შეფუთული გაურკვეველ ნაჭერში და თვითონ გამოფენის დამთვალიერებლებმაც არ იცოდნენ პრინციპში, რას ათვალიერებდნენ, რას უყურებდნენ. დღეს ჩვენ ვიცით ეს რა ნივთი იყო, ეს იყო საკერავი მანქანა, რომელიც მენ რეიმ შეფუთა და ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ თავის წარსულში გვაბრუნებს ამ ნივთით. მენ რეიმ ამ შემთხვევაში თქვა, რომ ხელოვნება შეიძლება იყოს კითხვის ნიშანი, შეიძლება იყოს კითხვის დასმა და არა მხოლოდ პასუხის გაცემა. ნახატ დეტალებთან ერთად მენ რეი იღებს ძალიან მნიშვნელოვან გადაწყვეტილებას და ეს არის პირველი პრეცედენტი, როდესაც ფოტოგრაფიაში ტექსტი შემოდის როგორც გამოსახულება. ანუ ვერბალური მოცემულობა ტექსტი გადაღებულია როგორც სურათი, იმიჯი. ის, რასაც ერთი მხრივ ვკითხულობთ, უნდა წავიკითხოთ და მეორე მხრივ, რასაც ვკითხულობთ, შეგვიძლია რომ ვუყუროთ და დავათვალიეროთ. ანუ უკვე მენ რეი გვთავაზობს ახალ იდეას, რომ ადამიანი უნდა გახდეს მკითხველ მაყურებელი და პრინციპში ეს გვაბრუნებს ისევ იქ, როდესაც საუბრობთ და ვამბობთ მენ რეიზე, რომ მან გააფართოვა ფოტოგრაფიული საზღვრები და ფოტოგრაფია ფილოსოფიად აქცია.